პირველი დილით რომ მოდი ორი გიყურე და მაინდერს თქვენი ვარჯიშები თუ შეიძლება ვერ ჩანცოთ. არ არის პრობლემა. შეგელია დაიწყო ვარჯიშები. ფორმა თუ არა გაქვს. ხელის ტექნიკაში დაიწყე ფოკუსი გასვე ვარჯიშს და შემდეგზე რომ მოხვალ. თუმცა იარაღებსაც დაეუფლები, იარაღების სწავლას დაგაწყებენ და ხმლები მოჩაკეთ და ასე შემდეგ. ნუკრე, მოდი ერთი წუთი. ხელის ტექნიკა აუხსნათ ახლა ამას და თან ნელ-ნელა დააწყებინე ვარჯიშები უკვე ამას. ეს ჩემთვის ადრეა, ხავი. ჩავარდო და სამოსპანი. გოგი და მოდი წავალოთ. თასი არის ის სახელი. კარგი, ეს შენი პირველი რეალური სწავლებელი ადრე წავიდა და მარე ხოლმე სკოლაში ჩამოვიდეთ და აი გაგეხსნით. ხოლმე გოგიტას გამოგვებით და დარბაზში დაკლებებით 5 საათზე.
წავიდა.
never to come back. I could not foresee this thing happening to you.